ბერძნულ მითოლოგიაში არის ასეთი პერსონაჟი, პერსეფონე, რომელიც ქვესკნელის მეფემ ჰადესმა მოიტაცა და მიცვალებულთა სამეფოში დაატყვევა. პერსეფონეს დედა, ნაყოფიერების ქალღმერთი დემეტრა, მთელ დედამიწაზე ეძებდა, მაგრამ ვერსად მიაგნო. დაჭკნა მოსავალი, გაჩნდა შიმშილი და სიღარიბე, თუმცა პერსეფონე არსად ჩანდა. ღმერთებმა ჰადესს მისი ცოცხალთა სამყაროში დაბრუნება უბრძანეს, მაგრამ ჰადესმა ვერაგ ხერხს მიმართა. მან პერსეფონეს ბროწეულის 6 მარცვალი აჭამა, რითაც საბოლოოდ მიაჯაჭვა ქვესკნელს, ვინც აჩრდილთა სამეფოს ნაყოფს იგემებს, ორ სამყაროს შორის გამოკეტილი რჩება. ყველა ვიცნობთ პერსეფონეს, ემიგრანტ ქალს, რომელსაც მძიმე შრომამ აგემა ბროწეულის მარცვლები და საბოლოოდ მიაჯაჭვა სახლისგან 1000-ობით კილომეტრით მოშორებულ მიწას. ამ პოდკასტში ვყვები ამბებს ემიგრანტ ქალებზე, რომლებმაც ცხოვრება სხვა ადამიანებს მიუძღვნეს. ქალებზე, რომლებიც უცხო მიწიდან ზრუნავენ საკუთარ ოჯახებზე. მე თამუნა ჩქარეული ვარ. ეს კი პროექტ 64-ის პოდკასტია. ბროწეულის მარცვლები. მარცვალი მესამე. საკუთარი ოთახი. 2000-იანი წლების დასაწყისში, ასე 14-15 წლის როცა ვიყავი, არაერთხელ მინახავს ასეთი სურათი. ზაფხულის ცხელი და მტვრიანი დღე. აღმაშენებლის გამზირი. გერმანიის საელჩოს წინ ერთ ბეწო ჩრდილში ჩამომდგარი ხალხი, რომელიც მარაოსავით ინიავებს ფაილებში ჩადებულ საბუთებს. ამ რიგში ხშირად ვხედავდი ახალგაზრდა ქალებს, ჩემზე სულ ოდნავ უფროს გოგოებს, გასაუბრებისთვის მოწესრიგებულებს, რაც მაშინ იმას ნიშნავდა, რომ ეგრეთ წოდებული ბალეტკები უნდა გცმოდა და არა სპორტული ფეხსაცმელი. და სანდომიანის სახით უნდა შესულიყავი ამ უცხო ტერიტორიაზე. მაშინ უვიზო მიმოსვლა არც კი გვესიზმრებოდა და გერმანიაში, ანდაც ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში მოხვედრა რთული და შფოთიანი პროცესი იყო. დაცვის პატარა ჯიხურიდანვე ყველა თავს ისე გაგრძნობინებდა თითქოს ლამის კანონს არ ღვევდი. მერე ფანჯარაში საბუთებს ჩააბარებდი, ქალთან, რომლის ცხოვრების მთავარი სიამოვნება აშკარად იმის თქმა იყო, რომ რაღაც ფურცელით დაგაკოდა. თუ ეგრე იყო, ან თავქუდმოგლეჯილი უახლოეს ქსეროქსში გარბოდი, გზის მოპირდაპირე მხარეს ბევრი იყო, ან თავიდან უნდა გაგევლო დაჯავშნა რიგში დგომის ჯოჯოხეთი. და მაინც, უამრავი ახალგაზრდა ქალი ყოველწლიურად ადგებოდა ამ გზას, რომ აესრულებინა ოცნება. გერმანიაში უფასოდ ესწავლა. ოღონდ მარტო სწავლაზეც არ იყო. როცა ქალები სწავლაზე ლაპარაკობთ, სინამდვილეში ბევრად მეტს ვგულისხმობთ. მშობლების სახლის დატოვებას, საკუთარი თავის სხვა სივრცეში გამოცდას და საბოლოოდ საკუთარი შემოსავლის ქონას. იმ ყველაფერს, რასაც ვირჯინია ვულფმა თითქმის 100 წლის წინ საკუთარი ოთახი უწოდა. ასე იყო ჩემი სტუდენტობის დროს და ასეა დღემდე უამრავ ქვეყანაში. ან სწავლას აგრძელებდი, ან თხოვდებოდი. თუმცა იგულისხმებოდა, რომ სწავლის მერე მაინც თხოვდებოდი. ხო და თავისუფლების გაგება ხშირად სწავლის გზაზე გადიოდა. პრაქტიკაში საკუთარი შემოსავალი და ოჯახისგან განცალკევება 2000-იანების დასაწყისში წარმოუდგენელი ამბავი იყო, მაგრამ საქართველოში სწორედ ამ დროს ამოქმედდა ოპერ პროგრამა. გამოსავალი, წასულიყავი საზღვარგარეთ, გემუშავა ძიძად და გესწავლა ენა. ოპერ გოგო თვეში დაახლოებით 260 ევროს შოულობდა და მიმღები ოჯახი 1 წლის განმავლობაში ენის კურსებს უფინანსებდა. მერე შეგეძლო ბედი გეცადა და უნივერსიტეტში ჩაგებარებინა. გერმანიაში უმაღლესი განათლება უფასოა. როგორც წესი, ემიგრაციაზე ახლა როცა ვსაუბრობთ, თვალწინ უფრო დედების თაობა გვიდგას, რომელიც საზღვარგარეთ ოჯახის სარჩენად წავიდა. თუმცა 30-დან 45 წლამდე ბევრია ისეთი ქალიც, ვინც წინა ორი ხელისუფლების დროს სხვების ბავშვების ძიძად წავიდა, ძირითადად გერმანიაში. მაგის მერე საქართველოდან იმდენი ადამიანი გავიდა, რომ ოპერად წასვლის ამბავი თითქოს არავის ახსოვს. ახლა ახალგაზრდებს მეტი შესაძლებლობა აქვთ. უვიზო რეჟიმი, გაცვლითი პროგრამები, განათლება, ის სიკეთეები, რაც ევროკავშირთან დაახლოვებამ მოიტანა. მაგრამ ამ კურსს საქართველომ გადაუხვია. საქსტატის მონაცემებით,
ბოლო 10 წლის განმავლობაში 30 წლამდე ასაკის ემიგრანტების წილი დაახლოებით 40-45%-ზე მერყეობდა, მაგრამ 2023 წელს უცბად 70%-ზე ავარდა. ამაზე მეტი მონაცემი ჯერჯერობით არ გვაქვს. თუმცა მე არ მახსენდება ამ ასაკობრივ კატეგორიაში ერთი ადამიანიც კი ერთხელ მაინც რომ არ ეთქვას წასვლას ვფიქრობ. ამიტომ მინდოდა იმ ქალებს მიუბრუნებოდი, ვინც მაშინ წავიდა, როცა არაფერი არ არსებობდა. ეს ამბავი ახალგაზრდა ქალებზეა, რომლებიც აი იმ სანუკვარი დამოუკიდებლობის, საკუთარი ოთახის მოსაპოვებლად საზღვარგარეთ, ოპერ პროგრამით წავიდნენ. ეს ჩვენი ემიგრაციის ის ნაწილია, რომელსაც დღეს ხშირად პროტესტებზე ვხედავთ, ბერლინიდან ნიუ-იორკამდე. მათ შეგნებული ცხოვრების უდიდესი ნაწილი საზღვარგარეთ გაატარეს, მაგრამ ქვეყანასთან მჭიდრო კავშირს ინარჩუნებენ. ამ ეპიზოდისთვის 6 ოპერად წასულ გოგოს ვესაუბრე, თუმცა მხოლოდ 2 მათგანს მოусმენთ. ქვეყნიდან ორივე გარდამტეხ დროს წავიდა. ერთი ვარდების რევოლუციამდე 2 თვით ადრე, მეორე კი ზუსტად ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის წინ. ამ უკანასკნელს რუსა ჰქვია. ის გერმანიაში 2013 წელს წავიდა, მაგრამ მისი ამბავი 4 წლით ადრე იწყება. როცა 18 წლის ასაკში დაბადების დღეზე ნაჩუქარი ფულით ყიდულობს ცხოვრებაში პირველ შარვალს, რომლის ტარებაც მისთვის აკრძალულია. არ დამავიწყდება არასდროს, რამდენად შიშველი მეგონა გარეთ რო გავედი თავი, იმდენად მიუშვებელი სამოსი იყო, იმიტომ რომ მე დამასწავლეს ცალკე მამამ თავისი პატრიარქატული და ესეთი მასკულინური ხასიათიდან გამომდინარე და დედამ რელიგიური ახასიათებლების გამო, რომ ეს არ შეიძლებოდა. ამ ამბოხს კიდევ რამდენიმე მოყვება. ერთხელაც წარმოუდგენელს ბედავს. სიტყვას უბრუნებს მამას, რომლის მაგიდაზე დარტყმული მუშტიც აქამდე ამ ოჯახში უზენაესი კანონი იყო. ხო და მახსოვს, რომ ძალიან ხმამაღლა შევაგინე, აი როგორც შენ მეუბნები, იგივეს გეუბნები მე მეთქი. ჩემი ბურად ვცდილობ, რომ დაგიმტკიცო, რომ შენ რასაც ამბობ, შენ როგორც მეპყრობი, ისე შემიძლია მეც მოგეპყრო. ხო და ამოვედი იმ სახლიდან, იმ დღეს. აი ამ კარის გაჯახუნებაში 18 წლის მთელი დაგროვილი უსამართლობის განცდა, გინება და შეურაცხყოფა ჩადო. თან უკვე იცოდა, რომ რაღაცა სამუდამოდ შეიცვალა. ხო, რაღაც მაგისტრის არ გამოვდგები, ანუ დიდად მაგნარი აღწერებისთვის ცოტა სერმულად პრაქტიკული ტიპი ვარ. კარგი, მაგნაირი აღწერების ნაწილს ჩემ თავზე ავიღებ. ეს კოკო ვაჩეიშვილია. ორი პერსპექტივა იყო მაშინ, ან საზღვარგარეთ მივდიოდით, ან თხოვდებოდი. კოკო რუსაზე და ჩემზე 10 წლით უფროსია. ქუთაისში დაიბადა და გაიზარდა. იმ დროს, როცა დენი გაზიწყლის სამეულიდან რომელიმე ერთი აუცილებლად იყო გათიშული და ხანდახან ყველა ერთად. პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით უშუქობაში მომავალს ვერ ხედავდა. უპერსპექტივობა, დავდიოდით მშობლების გადაკეთებული ქუთუკებით და რაღაცა ის როგორ იყო, იცი? რაღაცა ისიც არ ვიცოდით, რატომ უნდა გესწავლა. იმიტომ რომ სამსახურები არ იყო. არც ფული. ერთხელ კოკოს ბებია ბაბუა დააყაჩაღეს. ეგონათ რომ ექიმ კაცს სახლში ძვირფასეულობა ექნებაო. მაგრამ სინამდვილეში კოკოს ოჯახს იმის საშუალებაც არ ჰქონდა, რომ მისთვის განათლება დაეფინანსებინა. ერთადერთი ნათელი წერტილი რო ქვეყნიდან გასულიყავი, იყო ეს შესაძლებლობა, რომ წასულიყავი ოპერ გოგოთ, ესა რომ ვთქვა, ძალიან დიდი თანხის გადახდის გარეშე, რომ აღმოჩენილიყავი გერმანიაში. მაგრამ გერმანული პრაქტიკულობა გვერდზე რომ გადავდოთ, ამ ქალებისთვის ეს ქვეყანა ნახევრად ზღაპრული მიწაც იყო. მაშინ არ ვიცოდი რა მინდოდა, ანუ მაშინ მართლა ისე წავედი გერმანიაში, რომ თავარია იქ მოვხვდა და მე მოვიფიქრებ რა მინდა. ანუ მაშინ ზუსტად ისიც არ ვიცოდი, რომელი ჰობი მიყვარს და წარე მიყვარს საჭმელი თუ ტკბილი. მაგრამ რაღაცა რომ განსხვავებული მინდოდა ეს ვიცოდი. კოკო მამას არ იცნობდა, მაგრამ იცნობდა მის გერმანიაში გაკეთებულ ჩანაწერებს, იმ დროიდან როცა იქ ჯარში მსახურობდა. ამ ჩანაწერებმა მამის თვალებით ნანახი ქვეყანა შეაყვარა. რუსა კიდევ სულ პატარა იყო, როცა სოფელში ერთი ქალი, ნაზი ბებო, გერმანულ ზღაპრებს უკითხავდა.
ნაზიბებო ყვებოდა, როგორ გული წყდებოდა, რომ იყო გერმანისტი, ძალიან განათლებული ქალი იყო და არ ქონდა დიდი მოგზაურობის და ცხოვრების გამოცდილება გერმანიაში. და ეს ჩამრჩა რატომღაც გულში და ამან მიმიზიდა, იმიტომ რომ ესე იგი, რადგან ასე დანანებით ყვება ან ამბობს, ესე იგი ძალიან დიდი არსებობს ამ ყველაფრის იქით კიდევ. მართლა ესეთი შეგრძნება მქონდა გვირაბში ხარ და რაღაც ნახრეტები არსებობს და უნდა გავძვრე აქედან. ანუ აუცილებლად უნდა გავძვრე ამ პატარა ნახრეთში. რუსასთვის ეს ნახრეტი მაშინ გამოჩნდა, როცა მონასტრიდან მოწყობილ ექსკურსიაზე ერთ-ერთმა მეგობარმა ოპერის პროგრამაზე მოუყვა. ეს აზრი რუსას ჭკუაში გაუჯდა. მან სააგენტო მოძებნა და გასაუბრება დისტანციურად გაიარა. აიყვანეს და წასასვლელად გაემზადა. მერე რა, რომ არც კომპიუტერი და არც ტელეფონი ჰქონდა. ჯიბეში კი მხოლოდ ბებოს ნაჩუქარი $20 ედო. ის საკუთარი თავის გამოსაცდელად მიდიოდა. ასე დატოვეს ქვეყანა, სადაც გინდ 2003, გინდ 2013 წელს ნორმალურად ითვლებოდა ქალის საბარგულში ჩატენვა და ტყეში წაყვანა, სადაც მხოლოდ ორ ფაკულტეტზე ჩაბარება ითვლებოდა პერსპექტიულად, იურიდიულზე ან ეკონომიკურზე, სადაც სამსახური, რომელშიც 700 ლარამდე გიხდიდნენ, გაწყვეტამდე მუშაობას გთხოვდა. ეს მხოლოდ რამდენიმე მიზეზია, რომელიც მაშინ წასულებმა დამისახელეს. მაგრამ ვერც ერთს ვერ წარმოედგინა, რა დახვდებოდა ძმები გრიმების ქვეყანაში. ანუ უცებ ეს რაღაცა ძალიან მოწესრიგებული სოფელი და თეთრი სასახლე ჩემთვის აღმოჩნდა აბსოლუტური ციხე. ბევრი ქართველი ოპერისთვის უცნაურია, რომ ოჯახში ყველა ბავშვს თავისი სივრცე აქვს. განსაკუთრებით მათთვის, ვინც დედმამიშვილებთან გაიზარდა. მაგრამ საკუთარი ოთახი ის სივრცეც არის, სადაც საბოლოოდ იაზრებ, რომ მარტო ხარ. აი მე რო უკვე ჩავედი გერმანიაში და მიმიღო ამ ოჯახმა და ჩემს ოთახში შევედი, აი იქ გავათვითცნობიერე აბსოლუტურად, რომ რაღაცა ისეთი ნაბიჯი გადავდგი, რომ ვეღარასდროს ისეთი როგორიც ვიყავი, უკან ვეღარ დავბრუნდებოდი, ანუ რაღაცა მნიშვნელოვანი მოხდა. იმ რამოდენიმე წუთში დავემშვიდობე ალბათ ბავშვობას. ოპერ ფრანგულიდან სიტყვასიტყვით ითარგმნება როგორც თანასწორი პირობებით. ანუ ოპერი იმ 6 დღიური სამუშაო საათის გარეთ ოჯახის თანასწორუფლებიანი წევრი უნდა ყოფილიყო. ყველა იმ ოპერ გოგოდან, ვისაც ველაპარაკე, არც ერთის მიმღები ოჯახი ამ წესს არ იცავდა. მაგალითად, კოკოს მიმღები ოჯახი მის ყველა ნაბიჯს აკონტროლებდა. რუსას კი 13 საათი უწევდა მუშაობა 6-ის მაგივრად. იმიტომ რომ სააგენტო და მიმღები ოჯახი ამაზე მის ზურგს უკან შეთანხმდნენ. რუსამ გერმანული ცუდად იცოდა და პროტესტს ისე ვერ გამოთქვამდა, როგორც უნდოდა. მოხმარებული პოზიცია მახსოვს ძალიან რა ხშირად. რომ მომიხმარდნენ, არადაც არსება ვიყავი ცოცხალი, რომელსაც ჰქონდა ძალიან ბევრი ინტერესი. ერთხელ მახსოვს ოთახში შემომიღო ქალბატონმა კარი და გამაღვიძა, იმიტომ რომ მახსოვს, რომ ტანსაცმელების დალაგებაში და დაკეცვაში ჩამეძინა ჩემს ლოგინზე. ძალიან დაღლილი ვიყავი. ოპერად წასულებს ოჯახი როგორც წესი ენის კურსებს უფინანსებს. მაგრამ რა სწავლაზე უნდა იფიქრო, როცა დაღლილობისგან ითიშები. ერთხელ როცა რუსა სახლში მოვიდა, აი იმ ოთახში თავისი რომ ეგონა, სხვა გოგო დაახვედრეს, მისი შემცვლელი. უთხრეს, რომ იქაურობას მალე უნდა გასცლოდა და ასე გაუშვეს შემდეგ ოჯახში, სადაც არანაკლები დამცირება გამოიარა. ოჯახის შეცვლა კოკოსაც მოუხდა. ხა, იმიტომ რომ ძალიან დამოუკიდებელი ბავშვი ვიყავი, ძალიან დიდ თავისუფლებას ვიყავი მიჩეული და ამ ოჯახს რაღაცა სხვა დამოკიდებულება ჰქონდა. არ ვიცი გამოგიცდიათ თუ არა შიმშილი, რომელსაც ბევრი ქართველი საზღვარგარეთ განიცდის. პირდაპირი გაგებით შიმშილს გულისხმობ. როცა შენ მიჩვეული ხარ ყველაფერს პური დააყოლო და გერმანიაში იოგურტი, ხილი და სალათები გვხვდება. სტუბრად მოსულს კი მხოლოდ ჭიქაწყალს გთავაზობენ. სასაცილო შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან გამიჭირდა მაგალითად გასული იყო რამდენიმე დღე და არ მეჭამა პური. ძალიან მძიმედ მახსოვს, რომ პირველი 3-4 თვე ყოველ სულ მშიოდა, გამუდმებით მშიოდა. უმეტესი ამბობს, რომ სულ გშია. გამოვდივართ, როდესაც ხელფასი ჩაგვერიცხება, მაგალითად ჯიბის ფული 240 евро იყო. და რაღაცა გვეჭამა ვთქვათ თვეში ერთხელ ორჯერ სადმე, რომ კარგად დავნაყრებულიყავით ფსიქოლოგიურადაც ალბათ და ფიზიკურადაც. საბოლოოდ ყველა ოპერი სათვისტომოს პოულობს. რუსამ ეკლესია იპოვა და ცოტა ხნით გალობასაც კი დაუბრუნდა.
კოკო დამსაქმებლების პროტესტების მიუხედავად სახლიდან შორს ველოსიპედით დადიოდა ახალგაზრდა ქართულ ოჯახში დროის გასატარებლად. პირველი 4 თვეების სტრესი ძალიან დიდი ხნის მანძილზე გამომყვა. სადაც სიახლეების არ მეშინი, არც გამოწვევების. უფრო რაც მიჭირს არის გაანალიზება ასე ემოციური დანაკარგების. ძმები გრიმები 21 საუკუნეში რომ ცხოვრობდნენ, ალბათ დაწერდნენ სასახლეზე, რომელიც დაწყევლილია და საჭმელზე, რომელიც არ განაყრებს. ბოროტ დინაცვალსაც იპოვიდნენ და განსაცდელში ჩავარდნილ ღარიბ გოგოსაც. მაგრამ იქნებოდა იქ მოჯადოვებული ტბაც, რომელსაც თუ გადაცურავ, საკუთარ თავს შეიცნობ. თან წყლის გეშინია, თან ძალიან დიდი მოთხოვნილება გაქვს, რომ შეხვიდე და გადაცურო, ან თუ ვერ გადაცურავ, იქნებ რამდენიმე მეტრი შეძლო. შეცურვა. ხო, თან ძალიან ცივი როა წყალი. და რასაც გავურბოდი, ზუსტად ის დამხვდა გერმანიაშიც, ანუ სამშობლოს გარეშეც, ოჯახის გარეშეც, ის პრობლემები, ის რევოლუციური ჟინი, ცვლილებები, ყველაფერი სინამდვილეში ჩემში ხდებოდა. ამ ორი ქალის გზა, აქამდე ასე ძალიან რომ გავდა ერთმანეთს, აქ იყოფა, როცა პროგრამას ასრულებენ. არ არსებობს ორი ერთნაირი ძვირფასი ქვა. ბუნებრივი იქნება თუ ლაბორატორიაში შექმნილი, ზრდის პირობები ქვაში კვალს ტოვებს და სწორედ ეს ქმნის ქვის განუმეორებელ იდენტობას. მეცნიერებას, რომელიც ამას სწავლობს, გემოლოგია ჰქვია. ეს იმიტომ ვიცი, რომ კოკო ვაჩეიშვილი პროფესიით გემოლოგი გამოვიდა. ოპერის პროგრამა რომ დასრულდა, უნივერსიტეტში ჩააბარა. სულ სხვა ფაკულტეტზე. მაგრამ გემოლოგიამ იმდენად გაიტაცა, რომ მოგვიანებით კერძო სასწავლებელიც დაამთავრა. როცა შენ უკვე ის რკინის კედელი ერთხელ გამოანგრია და არის აბსოლუტური პერსპექტივა. დანებების უფლება არ გაქვს, ანუ რომ დანებდა და უკან დაბრუნდა, სად მიდიხარ? იქ რა გვხვდება არაფერი. სხვა სტუდენტებისგან განსხვავებით, კოკოსთვის სახლში დაბრუნება დანებებას ნიშნავდა. ამიტომ სწავლა ორმაგი გულმოდგინებით გააგრძელა და ნელ-ნელა ქვების პროფესიონალი შემფასებელი გახდა. სანამ კოკო ახალ პროფესიას ეუფლებოდა, რუსა საქართველოში დაბრუნდა. გადაწყვიტა ოჯახი შეექმნა, აუცილებლად ქართველ მორწმუნე კაცთან. კავკასიური რომანტიზმს დავარქმევდი და ჩვენ გვაქვს ეგ, მე მქონდა ეგ. ეხლა ესე ვიტყვი, განსაკუთრებულობის შეგრძნება, იმიტომ რომ ამ ქვეყნიდან ხარ, იმიტომ რომ კავკასიის შვილი ხარ და ამ გარომანტიზირებაში მე აი ამ ერთ წასვლის წრეზე ვერ მოვერიე. იმას რომ ჩემი ინდივიდუალიზმი წინ გამეკაჩა, ვერ მეყო ძალისხმევა და დავბრუნდი ისევ ილუზიაში. ეს ილუზია სასამართლოს დარბაზში დამთავრდა. რუსას წლების განმავლობაში არ ჰქონდა საკუთარი საკრედიტო ბარათი. ბავშვს მარტო უვლიდა და არ მუშაობდა. ფულს მხოლოდ ქმრისგან იღებდა და ისიც ძირითადად ბავშვის საჭიროებებისთვის. ისევ იგივე წრე. ამბოხი, მუშტი, ამჯერად ქმრის, კარის გაჯახუნება და ბებოსთან გაქცევა. იქიდან დაიწყო მარტოხელა დედობა, როცა დღის ლამის ყოველ წუთს იმაზე ფიქრში ატარებ, ფული როგორ იმყოფინო. ხო და მე ხშირად ვერ შევძლებდი ხოლმე, რომ მიყიდა ის, რაც მე მინდოდა და ნაკლებად დატვირთული ბუტერბროტი გამეტანებინა მეორე დღეს სკოლაში ჩემი შვილისთვის ლანჩზე. ხო და ძალიან მტკივნეულად მახსოვს მაგალითად ერთჯერადი Always-ების ყიდვა რო არ შემეძლო მანდ, იმიტომ რომ ძვი იყირდა. რუსას ისევ ის უნდოდა, რაც ყოველთვის, საკუთარი ფული და საკუთარი სივრცე. ოღონდ ახლა თავისთვისაც და შვილისთვისაც. კოკოს ოცნება იყო მსოფლიოში ყველაზე დიდ ბაზარზე, მანჰეტენზე მუშაობა და საკუთარი ოჯახის ამერიკაში ჩამოყვანა. უკვე ზრდასრულმა ქალებმა ხელმეორედ ჩაალაგეს ბარგი და წავიდნენ. ამჯერად აღარ ღელავდნენ, ოპერობამ ორივე გამოწვრთნა. დღეს რუსა მიუნხენში სოციალურ პედაგოგიკას სწავლობს და ელოდება შვილის ჩამოსვლას, რაზეც ბავშვის მამამ როგორც იქნა ხელი მოუწერა. კოკომ ოჯახი მექსიკის გავლით შეერთებულ შტატებში ჩამოიყვანა და ახლა ბრუკლინში ცხოვრობენ. პანდემიის მერე მანჰეტენზე ძვირფასი ქვების ინდუსტრიაში დამკვიდრება უფრო რთული აღმოჩნდა ვიდრე ეგონა. ახლა ხან კურიერად მუშაობს, ხან მომვლელად და მომენტს ელოდება, რომ ისევ პროფესიაში დაბრუნდეს.
ოპერად წასულ ქალებთან საუბარი მინდოდა, რადგან მაინტერესებდა როგორი გზა გაიარეს საქართველოდან ახალგაზრდობაში წასულმა ემიგრანტებმა, მაშინ როცა სხვა საშუალებები არ არსებობდა. ჩვენი ისტორიის იმ მომენტში, როცა ეს წარსული შესაძლოა დაბრუნდეს. კოკო გაცნობიერებულ ასაკში საქართველოს სამ ხელისუფლებას მოესწრო. მე ვიყავი შევარდნაძის უკმაყოფილო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ბავშვობა წამოვდეს, პერსპექტივა წამოვდეს, ქვეყნიდან წამოვედი. კატეგორიულად არ მომწონდა მიშას თუ მთავრობა, არჩემ ოჯახის წევრებს, აი კატეგორიულად. ამიტომ ცალსახად მინდა რომ თქვა რა, ეგ ამბავი, რომ უარეს და ცუდ შორის ვიწევს არჩევანი და მე მგონი რომ მაგაზე უფრო დიდი არჩევის საშუალება უნდა გქონდეს. სამწუხარო საქართველოში მიუხედავად რაღაცა ცვლილებების გამო მაინც აბსოლუტური პერსპექტივაა, მე მაინც ესე ვუყურებ. შედარებით შეიძლება მე რო წამოვედი იმ საქართველოსთან დღევანდელ საქართველოს შორის თითქოს რაღაცა გავლილი არის, ხო, მაგრამ ეს არ არის ქვეყნის სრულყოფილი ფორმა. არ შეიძლება არ გეყოფა რესურსი ორ ადგილზე ვერ იცხოვროთ, ეს არის სწორი. წლები დაჭირდა ამას, რომ ეს გამეთვითცნობიერებია. რუსაკი საქართველოს გზას პირად ამბავს ადარებს. ძალადობაში ცხოვრების წრესი, რომელიც მხოლოდ მეორე ჯერზე გაწყვიტა. როცა საკუთარ თავს უთხრა, არ მინდა მხოლოდ გადარჩენაზე ვფიქრობდე. თითოეული ადამიანის არჩევანს გარეთ დგომაში ძალიან დიდ პატივს ვცემდა, ვაღიარებდა, ძალიან დასაფასებელია და ამავე დროს გვაქვს შინაგანად პიროვნულად ძალიან ბევრი დეტალების შესაცვლელი. ყველა ადამიანს აქვს თავის რესურსი და მე ჩემი შესაძლებლობები, რაც შემეძლო, ამოვწურე და საერთოდ არ არის ცუდი მიხედო საკუთარ ჯანმრთელობას, საკუთარ მოთხოვნილებებს, საკუთარ ინტერესებს, საკუთარ განცდებს იყო დაცულად და კომფორტულად. თვითონ ავირჩევ, სად ვიდგე. ამიტომ ჩვენ ხშირად ვართ ძალიან ორ უკიდურესობას შორის გაჭედილი. ხო და ევროპაში აღმოვაჩინე, რომ არ არსებობს ორი უკიდურესობა, არსებობს ბევრი სპექტრი ამ ცუდსა და კარგს შორის. ყველა ვერ შევეწირებით იდეას, იმიტომ რომ იდეის შეწირვაში ბევრი გზა და ფორმა არსებობს. აი ეს მრავალფეროვნება, ჩემი აზრით და გულის ტკივილით ვამბობ, რომ ჩვენ გვაკლია. ქუჩაში უსაფრთხოებას ვერ ვხედავ. ძალიან ბევრ საკითხს ვერ ვხედავ მანდ და აქ დიდ როლს თამაშობს ადამიანის პირადი არჩევანი. ხო და არა უშავს თუ ვიღაცისთვის მოღალატე ვარ. ამ ეპიზოდის დასრულება მიჭირს, იმიტომ რომ ასეთივე დაუსრულებელია პროტესტი და ჩემი თაობის ემიგრაციაზე ფიქრები. ყველასთვის, ვისაც ქვეყნის მომავალი ადარდებს, რთულია გამიჯნოს სიამაყე და უკმაყოფილება და განსაზღვრო რომელი გზა არის სწორი. მე თვითონაც არ ვიცი რა დამოკიდებულება მაქვს საკუთარ ქვეყანასთან არჩევნების შემდეგ, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ არ მინდა საქართველოს ქალებს ისევ ამ გზის გამოვა უწევდეთ, რაც რუსას და კოკოს მოუწიათ. ვისურვებდი, რომ ამ ფრანგულმა ფრაზამ ოპერ თავისი პირვანდელი ნამდვილი მნიშვნელობა დაიბრუნოს, თანასწორუფლებიანი და ემიგრაცია არჩევანი იყოს და არა სიღატაკისგან და ძალადობისგან გაქცევა. ახლობელია ჩემთვის ის ხმებიც, რაც საქართველოზე ახსენდებათ. ყვირილი და ჩხუბი? ანუ ნახეთ, აი მე რო ვთქვი დასაწყისში, რომ აი ვიბრძოდი, ვჩხუბობდი, ვბრაზდებოდი. ისევ ეს ხმა არის ჩემთვის რა, საქართველო. ეს ჩხუბი და ეს ყვირილი და ყველაზე კარგები რო ვართ, ეს არ დაღვინდა. აი ამის ხმა აქვს საქართველოს ჩემთვის. ყველაზე მეტად საქართველოს შემთხვევით ასოცირდება მიტინგზე რა ხმების ისმის ხოლმე. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. პროწეულის მარცვლები პროექტ 64-ის პოდკასტია. მე მისი ავტორი ვარ, თამუნა ჩქარეული.
შემდეგ ეპიზოდში სოფელში მივდივარ. ემიგრაციიდან დაბრუნებულ დედასთან და შვილთან, რომელიც საქართველოდან წასვლაზე უარს ამბობს. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როცა დედა შვილი, რაისა ჯაფარიძე და ლილი ფულარიანი, ღიად საუბრობს იმაზე, რას ნიშნავდა მათთვის დაშორება. პოდკასტზე მუშაობდნენ რედაქტორები გიორგი გოგუა, იანა ყორბეზაშვილი. ილუსტრაციების ავტორია გვანცა კვანტალიანი. ანიმაცია შექმნა ეკაჩო კიკალიშვილმა. ტექნიკური დახმარებისთვის მადლობას ვუხდით ტატო ჯინჯიხაძეს. ციფრული პლატფორმების მენეჯერია სალომე ძნელაძე. მოგვისმინეთ Spotify-ზე, YouTube-ზე, Apple Podcast-ზე და ნებისმიერ პლატფორმაზე, სადაც პოდკასტებს უსმენთ. გამიზიარეთ თქვენი აზრი და მომწერეთ თუ ემიგრაციაზე საინტერესო ამბავი გაქვთ მოსაყოლი. მე ყველა გამოხმაურებას ვკითხულობ. მომავალ ეპიზოდამდე.